საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს კულტურის ატაშე კრისტოფერ ანდერსონი რეპრესირებული მწერლების მუზეუმის სამუშაო პროცესზე ცნობა. მუზეუმის მთავარი მხარდამჭერი სწორედ ამერიკის საელჩო და კარდიფის ფონდია, რომლის დახმარებითაც რეპრესირებული მწერლების მუზეუმი შეეცდება რუსული რევიზიონისტული ნარატივის მხილებას საბჭოთა ტერორისა და რეპრესიების მსხვერპლი ცნობილი პიროვნებების ანტისაბჭოთა ტექსტებისა და მათი უცნობი ისტორიების წარმოჩენას. Რუსეთის ბატონობის პერიოდში ძალიან ბევრი მწერალი ცდილობდა წარმოეჩინა საკუთარი იდენტობა და დაეცვა საქართველოს დამოუკიდებლობა. დაეცვა თვითგამოხატვის უფლება, საკუთარი ენა, ისტორია და კულტურა, რომელიც მოსკოვის მიერ იყო აღკვეთილი. ეს პროექტი არის მცდელობა საზოგადოების ცნობიერებაში დაბრუნდეს სწორედ ეს ხმები და მათი მემორიალიზაცია მოხდეს, რადგან რაც დრო გადის, ადამიანები ივიწყებენ მათ. ამავდროულად ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმის გასაზრებლად, რომ შეერთებული შტატები და ამერიკელი ხალხი დიდი ხანია გვერდით უდგას საქართველოს და ქართველ ხალხს დამოუკიდებლობის, კულტურისა და იდენტობის შენარჩუნებისთვის ბრძოლაში. და ეს პროექტი შეერთებული შტატების გვერდში დგომის კარგი მაგალითია. ქართულ-ამერიკული დიპლომატიური ურთიერთობები უკვე 30 წელს ითვლის. ამ წლების განმავლობაში კი კულტურათშორისი თანამშრომლობა და ქართული როგორც კულტურული მემკვიდრეობის დაცვა, ისე თანამედროვე სახელოვნებო პროცესის ხელშეწყობა ამერიკის საელჩოსთვის ყოველთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი იყო. ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ მხარი დაუჭიროთ ქართულ კულტურას არაერთი მიმართულებით. ეს არის ნიშანი ჩვენი მეგობრობისა, რაც ასევე ამყარებს კულტურულ კავშირს ორ ხალხთა შორის. წელს ჩვენ დიპლომატიური ურთიერთობების 30 წელს აღვნიშნავთ, მაგრამ რა თქმა უნდა, მეგობრობა ჩვენ ქვეყნებს შორის ბევრად მეტ წელს ითვლის. ამ წლების განმავლობაში მჭიდრო ქართულ-ამერიკული ურთიერთობები და მეგობრობა ჩამოყალიბდა. ამის მიზეზი კი კულტურული ურთიერთთანამშრომლობის პროგრამებია. ისინი ზრდიან ურთიერთ გაგებას ჩვენერებს შორის. ამერიკის შეერთებული შტატები პარტნიორ ქვეყნებში აქტიურად მუშაობს უნიკალური კულტურის შენარჩუნებისა და დაცვის მიმართულებით. სწორედ ამიტომ შეიქმნა ამერიკის ელჩის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ფონდი, რომლის მხარდაჭერითაც ბოლო 20 წლეულის განმავლობაში საქართველოში 2 მილიონი დოლარის ღირებულების 20-ზე მეტი პროექტი განხორციელდა. აღფრთოვანებული ვარ, რომ საქართველოში ბევრი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება მოახერხეთ. დაწყებული ჯვრის მონასტრის საკონსერვაციო სამუშაოებით, რომელიც არის ულამაზესი მონასტერი და ასევე მნიშვნელოვანი კანონიკური ძეგლი, ასევე მუშაობთ ქართული მრავალხმიანი სიმღერის ჩანაწერების შენარჩუნებაზე, თბილისის ძველი ისტორიული ნაგებობების აღდგენა რესტავრაციაზე და სვანეთში აღმოჩენილი უძველესი საბრძოლო აღჭურვილობის შენარჩუნებაზე. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ფონდის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროექტია ტრადიციული ქართული პოლიფონიური მუსიკის აუდიო ჩანაწერების შენარჩუნება, რომლებიც მე-20 საუკუნის შუახანებშია ჩაწერილი და სასწრაფოდ საჭიროებს რესტავრაციას. თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიისა და სმითსონიანის ინსტიტუტის ფოლკლორისა და კულტურული მემკვიდრეობის ცენტრის თანამშრომლობით მოხდება დაახლოებით 2 საათიანი დაზიანებული აუდიო ჩანაწერების აღდგენა და შენახვა. ჩვენ შევხვდით კონსერვატორიის დირექტორს, რომლისგანაც შევიტყვეთ, რომ მათ აქვთ ტრადიციული ქართული პოლიფონიური სიმღერების ძალიან მნიშვნელოვანი და შეუფასებელი ჩანაწერები. ეს არის საველე ჩანაწერები და ამ ჩანაწერებში მღერიან ისე, როგორც არსად არავინ სხვა არ მღერის. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ადამიანები დადიოდნენ სხვადასხვა რეგიონებში და იწერდნენ და აგროვებდნენ ამ სიმღერებს. ეს ჩანაწერები არის დაზიანებული, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ არ მოხდება მათი რესტავრაცია, კონსერვაცია, ისტორია დაიკარგება. გარდა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ფონდისა, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოში არსებობს კულტურის ხელშეწყობის სხვადასხვა პროგრამა, რომელიც ყოველწლიურად უჭერს მხარს იმ კულტურულ ღონისძიებებს, რომლის გარეშეც თანამედროვე ქართული სახელოვნებო პროცესი წარმოუდგენელია. კულტურა არის თითოეული ერის იდენტიფიკაციის საშუალება. კულტურა გამოგვხატავს ჩვენ ისეთებად, როგორებიც ვართ. თუ ჩვენ გვინდა ვიმეგობროთ ქართველებთან, ჩვენ პატივი უნდა ვცეთ ერთმანეთის კულტურულ ღირებულებებს. თქვენ იცით, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს ბევრად დიდი პროექტები ეკონომიკური მიმართულებით, მაგრამ კულტურული პროექტები გვაკავშირებს პიროვნულ დონეზე. 30 წელია ჩვენ ვართ მნიშვნელოვანი პარტნიორები და ამ პარტნიორობის მიზეზი არის ის, რომ ჩვენ ვუზიარებთ ერთმანეთს ფუნდამენტურ ღირებულებებს, დამოუკიდებლობის, თავისუფლებისა და დემოკრატიის სიყვარულს. კულტურათა შორისი ურთიერთობები კი აშენებს ჩვენ სამომავლო გრძელვადიან პარტნიორობას და მეგობრობას.